Nikolaevze, რუსეთის საავიაციო თავდასხმას მსხვერპლი მოჰყვა ოკუპანტები უკრაინის სამხრეთით მდებარე ქალაქს თავს რაკეტებით დაესხნენ. მტერმა მიზანში ამოიღო მჭიდრო დასახლებული პუნქტი, საცხოვრებელი კორპუსები და საბავშვო ბაღი. უკრაინელებმა ღამით და გამთენიისას ოკუპანტების 13 დრონი და 3 ბალისტიკური რაკეტა მოიგერიეს. თამარ ჭავჭავაძე დეტალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. Харкови, Полтава, Суми და კიევის ოლქები ღამით ოკუპანტებმა ეს რეგიონები ამოიღეს მიზანში და 16 მოიერიშე დრონი, 3 ბალისტიკური და 1 ფთოსანი რაკეტა გაუშვეს უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემამ. მხოლოდ 13 დრონის განადგურება შეძლო. Сумის ოლქში დაიბომბა ენერგო ინფრასტრუქტურა, მშვიდობიანი დასახლება გახდა რუსების სამიზნე. გუშინ საღამოს ოკუპანტებმა იერიში მიიტანეს. მიკოლაევზე დაიბომბა საცხოვრებელი რაიონი. ბოლო მონაცემი დაღუპული არის 3 ადამიანი, ერთი 13 წლის ბავშვია, დაშავებულთა რიცხვი კი 24 აღწევს. მრავალსართულიანი კორპუსი და მის ახლოს მდებარე საცხოვრებელი სახლები თითქმის მთლიანად არის დანგრეული. Машველებმა გამოგვიყვანეს, შემდეგ ესენიც მოგვიყვანეს. ნანგრევების ქვეშ იყვნენ დამალული, მოასწრეს დამალვა. Миколаевის დაბომბვა სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელიც დიდ ბრიტანეთში ვიზიტით იმყოფება გაერთიანებული სამეფოს. თავდაცვის მინისტრთან ერთად უკრაინელმა კოლეგამ ახალი ხელშეკრულება გააფორმა, რომელიც მიზნად უკრაინის სამხედრო დახმარებას ითვალისწინებს. ლონდონიდან შედგა პირველი სატელეფონო საუბარი ვოლოდიმირ ზელენსკისა და დონალდ ტრამპ შორის. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატი და უკრაინის ლიდერი შეთანხმდნენ, რომ სამართლიანი მშვიდობის დამყარების გზებზე პირისპირ შეხვედრაზე იმსჯელებენ. ველაპარაკე დონალდ ტრამპს პრეზიდენტობის კანდიდატად წარდგენის მისალოცად და პენსილვანიაში მომხდარი შოკის მომგვრელი მკვლელობის მცდელობის დასაგმობად. ვუსურვეს სიძლიერე და უსაფრთხოება მომავალში. აღნიშნე, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ორპარტიული და ორპალატიანი მხარდაჭერა ჩვენი ერის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის დასაცავად. უკრაინა ყოველთვის იქნება შეერთებული შტატების მადლიერი ჩვენი შესაძლებლობების გაძლიერებისთვის. შევეწინააღმდეგოთ რუსეთის ტერორს. რუსეთის თავდასხმები ჩვენს ქალაქებსა და სოფლებზე ყოველდღე გრძელდება. პრეზიდენტ ტრამპთან შევთანხმდი განვიხილოთ პირისპირ შეხვედრაზე, რა ნაბიჯით შეიძლება სამართლიანი და ჭეშმარიტად ხანგრძლივი მშვიდობის დამყარება. ვაფასებ პრეზიდენტ ზელენსკის, რომ დამიკავშირდა, რადგან როგორც თქვენი მომდევნო პრეზიდენტი დავამყარებ მშვიდობას მსოფლიოში და დავასრულებ ომს, რომელმაც უამრავი სიცოცხლე შეიწირა და უამრავი უდანაშაულო ოჯახი გაანადგურა. ორივე მხარე შეძლებს ერთად შეიკრიბოს და შეთანხმდეს გარიგებაზე, რომელიც დაასრულებს ძალადობას და პროგრესისკენ გზას გახსნის. Როგორი უნდა იყოს დონალდ ტრამპის სამომავლო სტრატეგია უკრაინის ომზე და პუტინის მხრიდან მოსალოდნელ საფრთხეებზე? სტატია დაწერა დეილი მეილისთვის. ბრიტანეთის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონი დარწმუნებულია, რომ რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატი სიმამაცეს გამოიჩენს, რომ ომი უკრაინის პირობების გათვალისწინებით დაასრულოს. ის საკმარისად ძლიერი და გამბედავია, ყველაფერი ისე მოაწყოს, რომ უკრაინა გადაარჩინოს და მშვიდობა დაამყაროს, წერს ბორის ჯონსონი მისივე შეფასებით. პუტინი უკრაინაში არ გაჩერდება, რადგან მას იმპერიალისტური ამბიციები აქვს. ის მხოლოდ საქართველოსთვის არ წავა და წავა რუსეთის მთლიან უახლოეს სამეზობლოში, წერს ბორის ჯონსონი.